Սիմբոլური այս ծրավ անդրես չադարդա ռեֆերենդումի դա ամ դրիս սաբուզոզի 9 ապրիլս գամուցխդա դամոկդեբլովա ზუსტად რომ ზიად გამსახურდია წვლილი დიდი ამაში და ყველა ჩვენ ყველა ქართველი მოვალე მივართ რომ ამ დღეს პატივი მივაგოთ ზიად გამსახურდიას ხსოვნას საქართველოს ჯერ კიდევ ვალი არ მოუხდია საქართველოს მოსახლეობას ზიად გამსახურდიას წინაშე ზიად გამსახურდია ეს არის გაიგივებული წმინდა სამებასთან ენა მამული და სარწმუნოება დღეს მთელი ქართველი ჭეშმარიტი ქართველი არის ამდენში ზეიმობს დღეს არის პირველ რიგში რაც ზიად გამსახურდიამ გააკეთა რეფერენდუმი რაც თავმა ქართველმა ერმა 97% აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა